პირველ არხზე დახურეს პოლიტიკური გადაცემები ის არის რომ მედიაზე საერთოდ ეხა როდესაც საუბრობთ მე არ გაწყვეტინებდი და მე მგონი თქვენც არ უნდა შემაწყვეტინოთ მედიაზე როდესაც საუბრობთ თქვენ რომ აი სირცხვილი არის მართლა ხელისუფლება ამიტომ თქვენ ხირცხვილი არის მედიის შევიწროებაზე საუბარი იმ ადამიანებისგან რომლებმაც ადამიანებმაც იმედი დაარბიეს ტელეკომპანია იბერია დახურეს სამშობლოდან ჟურნალისტები გამოყარეს და არ ვიცი მე არნახული ზეწოლის ხალხი იმედი და მოწოდება მოდიოდა ნიკოლოზ დება დავანგრიოთ რუსთავიორიდან რა მოწოდება მოდი რომელი რუსთავიორიდან რუსთავიორიდან არ მოწოდებია რომელი აჯანყებისგან არ მიდის მოწოდება როგორ ნიკა გვარამიას მონა არ გახონას მე ნიკა გვარამიან ნიკა გვარამიან იმასაა თუ შემოწოდება არ მოწოდება ჩელეგერის არ შემოგისა გადაგვიდა რუსთავიორის თემაზე ახლა ვერ ვსაუბროთ არა ბატონმა თქვა ბატონმა ბატონმა ბადრი თქვა რომ იმედიდან არასდროს არ ყოფილა მოწოდება სახელმწიფო გადატრიალების მოწოდება ხოლო რუსთავიორის გენერალურ დირექტორმა პირდაპირ ეთერში გააკეთა განცხადება. ჯერ თქვა რომ ჯოჯოხეთს მოგიწყობთ, მერე თქვა ამბოხებას და მოვაწყობთ, მერე თქვა რომ ჯერ არ შემოხება სამართლებრივ. რაზეც საუბრობთ? ამის გულისთვის ფიქრობთ რომ ხელისუფლება უნდა ჩაერიოს? არა, როგორ გეკადრებ? აბა რა საუბრობთ? არა, ბატონმა თქვა რომ იმედში იმიტო შევიდნენ რომ გამართლება მოძებნა. მე სხვა რამეზე ვსაუბრობ. გამართლება მოუძებნა იმედში იმ დამჟელი რაზმის შესვლას რომ მოწოდება იყო. მაშინ კომპანია იმედის დარბევა ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა ბატონმა. ძალიან მოძველებული სამართლებრივი ძალიან ბევრი ითქვა ამ საკითხზე და მოდი ტელეკომპანია იმედის დარბევაზე ვერ ვისაუბრებთ ბატონ ნიკოლოზზე.